ბიბლუსის მარკეტინგის მენეჯერი თათა დგებუაძე გვსტუმრობს. დილომშვიდობისა თათა. დილომშვიდობისა. თათასთან უნდა ვისაუბროთ ერთ საინტერესო სიახლეზე, რომელიც ბიბლუსმა შეთავაზა. წიგნის მოყვარულებს იპოვეთ თქვენი სივრცე, რომელიც სულ ახალხანს გაიხსნა თბილისის ცენტრში. აი ამ სივრცეზე ახლა თათასთან დაწვრილებით ვისაუბრებთ. ბიბლუსი გალერი, კიდევ ერთი სიახლე, რომელიც ბიბლუსმა 6 წლის იუბილეზე, თავის იუბილეზე მოუმზადა თავის ერთგულ მკითხველს, ადამიანებს, რომელსაც უყვართ წიგნის კითხვა და უნდათ დროის გატარება სასიამოვნო გარემოში. ეს არის სივრცე, სადაც ძალიან ბევრი რამე არის განთავსებული ერთად. მოდი გვითხარი, როგორია ბიბლუსი გალერი და სად არის, აუცილებლად გვითხარი ისიც. დილამშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივასალმებ მაყურებელს. მიხარია, რომ უკვე პალიტრის ეთერში კიდევ ერთხელ დაწვრილებით მოუყვებით, ასე ვთქვათ, ბიბლუს გალერის შესახებ. ბიბლუს გალერი მდებარეობს პირველ რიგში ვაკეში, ჭავჭავაძის 7 ნომერში. ეს არის სივრცე, სადაც მომხმარებლებს შეიძლება არამხოლოდ შეიძინონ წიგნები, არამედ უფრო კომფორტულ გარემოში დასხდნენ და თვალიერონ წიგნები. აქვთ უფრო მეტი სივრცე და სასიამოვნო გარემო იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, შვიდ გარემოში გააკეთონ არჩევანი. ამასთანავე სწორად აღნიშნავ, 6 წლის თავზე ჩვენ ჩავთვალეთ, რომ უკვე რაღაც ახალ ეტაპზე გადასვლა შეგვეძლო და ნუ გარდა იმისა, რომ შეთ ბიბლუსი დღეს საქართველოს უკვე 57 ფილიალის სახით არის წარმოდგენილი, გაგვეკეთებინა უფრო მეტი, ვიდრე უბრალოდ წიგნების მაღაზია. და ეს არის ბიბლუს გალერი. უფრო დეტალურად გეტყვით, რომ რატომ გალერი. პირველ რიგში, ნუ თავდაპირველად ის არის ის, რომ არის ყველაზე დიდი და ფართო არჩევანი წიგნების სწორედ გალერიში. მაგრამ გარდა წიგნებისა, ეგ არის კაფე, არის სამკითხველო და ძალიან მალე დაემატება ბავშვთა გასართობ შემოქმედებითი ცენტრი, ასე ვთქვათ. მოდი აი ყველაფერზე ახლა დაწვრილებით ვისაუბროთ. ნუ წიგნების ძალიან დიდი მრავალფეროვანი არჩევანია წარმოდგენილი, იმიტომ რომ ყველაზე დიდი და ყველაზე მასშტაბურია, როგორც ვიცი, ბიბლუსი გალერი. თუმცა არის კიდევ რამდენიმე სიახლე, როგორც შენ უკვე თქვი, ეს არის კაფის სახით. იტალიური კაფე ჩიგუსტა, რომელიც პირველად შემოვიდა საქართველოში, როგორც ვიცი, და შემოვიდა სწორედ იმისთვის, რომ ბიბლუსი გალერის მომხმარებელს, მისულ, ასე ვთქვათ, სტუმრებს მიეცეთ საშუალება დააგემოვნონ ეს იტალიური პროდუქცია. მოდი გვითხარი, მოგვიყვები ჩიგუსტას შესახებაც. კეთილი ჩიგუსტა, ეს არის იტალიური ბრენდი, რომელიც მსოფლიოს 25 ქვეყანაში არის წარმოდგენილი და ახლა უკვე საქართველოშიც. გეტყვით, რომ კომპანია ჩიგუსტა არის კომპანია პრეჯელიშვილობილი და პრეჯელზე შემიძლია ცოტა უფრო ხაზგასმით აღნიშნო ის, რომ ეს არის ტკბილეულის და განსაკუთრებით ნაყინის მიმართულებით ერთ-ერთი ლიდერი კომპანია, რომლის ნედლოსაც მოიხმარა მსოფლიო მასშტაბის ესეთი კომპანია, როგორც არის დავუშვათ სტარბაქსი, KFC, მაკდონალდსი და ასე შემდეგ. და სწორედ ეს კომპანია, ანუ მისი შულობელი კომპანია ჩიგუსტას სახით არის ჩვენი, უბრალოდ ჩვენ ვართ მათი ექსკლუზიური ფრანჩაიზერები ამიერკავკასიაში, რაც გულისხმობს იმას, რომ ანუ საქართველოს მასშტაბით არა მხოლოდ, ჩვენ გვაქვს უფლება გავხსნათ ჩიგუსტა და ვაწარმოოთ მათი ნაყინი. გარდა ამისა, მათთან თანამშრომლობა გვაძლევს იმას, რომ ჩვენთან არის იტალი შეფ პოვარი, რომელიც პერიოდულად ატრენინგებს ხოლმე ჩვენს ქართულ მზარეულებს და აბსოლუტურად ყველა პროდუქტი მზადდება მისი რეცეპტებით. მოდი ახლა მოვყვეთ ბიბლუსის ჩვეულებრივი მყიდველის ერთი დღის შესახებ. აი ეს არის სივრცე იმისთვის, რომ ყველაფერი ბევრი რა მოასწრო ერთ სივრცეში, ერთ ადგილას დახარჯო დრო, უბრალოდ დაზოგო დრო, ენერგია და ნერვები, რაც მთავარია. იმიტომ რომ როცა მიდიხარ ხოლმე სავაჭროდ, ცოტა რთულია ამ ყველაფრის. აი მივდივარ ჩვეულებრივი მყიდველი ვარ, მივდივარ ბიბლუსში, ბიბლუსი გალერიში. რა რისი გაკეთება შემიძლია, რა პროცედურებს გავდიოდ? მინდა ყველაფერი კაფეში დავჯდე, სამკითხველოშიც ავარჩიო წიგნი, შესაბამისი საჩუქარი და პლუს ამას ბავშვით მივდივარ. კი ბატონო, გეტყვით, რა შეგიძლიათ გააკეთოთ? ჩვენ ბევრი გვყავს ისეთი მომხმარებელი, რომელიც მუდმივად თითქმის ყოველდღიურად გვხვდება ხოლმე იქ და რაღაცა ეს, ასე ვთქვათ, გარანტია იმისა, რომ მოსწონს ბევრ მომხმარებელს ეს სივრცე და მათ, ასე ვთქვათ, იპოვეს უკვე თავისი სივრცე.
გარდა იმისა, როგორც თქვით, შეიძლება ძალიან ბევრი მიმართულების ჟანრის წიგნი იპოვო ბიბლუსში და კიდევ უფრო ასე ვთქვათ, გავზარდეთ ასორტიმენტი და უშოთ უცხოური ლიტერატურაში, ფენტეზის ჟანრში, რომელიც უფრო თინეიჯერებს მოსწონთ და საკმაოდ მრავლად გვყავს ასე ვთქვათ თინეიჯერის სტუმრები ბიბლუს გალერიში. მოგეხსენებათ, რომ წიგნის შერჩევის და ყიდვის პროცესი არ არის მარტივი, ანუ ჩვენ ვადარებთ ხოლმე რაღაცა სუნამოს, რომ ურჩევ მეგობარს ძალიან კარგად რომ უნდა იცნობდე, ალბათ ესეა წიგნი, იმიტომ რომ ძალიან კარგად უნდა იცოდე რა უყვარს. ხო, რთულია წიგნის არჩევა. ამიტომაც იმისთვის, რომ რაღაცა შვიდად სწორად გააკეთო არჩევანი, იქ არის ბევრი ისეთი ადგილი, სადაც შეგიძლია უბრალოდ ჩამოჯდე, გადაიკითხო ეს წიგნი, გადაათვალიერო რამდენიმე ერთად, ისე რომ არავინ ხელს ამაში არ შეგიშლის. ამასთანავე ვახსენეთ კაფე. Ну, ბუნებრივია, ეს კაფეც მეტნაკლებად ნაზავია წიგნებთან და ამას რომ ანუ კაფეში მე შემიძლია წავიკითხო მაყინთან ერთად წიგნი, ხო? და რაღაცა ცალკე იმას არ გულისხმობ. არა, ну სამკითხველო დარბაზია, მაგრამ გამოყოფილი ადგილი, თუმცა კაფეში საერთოდ არ შეგვიძლია. და ის დასთავარია თათა, შემიძლია რა წიგნიც მინდა ის წიგნი ავიღო და წავიკითხო, თუ როგორ არის, თუ კონკრეტულად რაღაც გამოყოფილი. არა, არა, ჯერჯერობით, ну თავარია რომ წიგნი არ უნდა დაზიანდეს, რა თქმა უნდა, ну ცოტა იმ მომენტს უფრთხილდებით ხოლმე, რომ ყავის მის დროს ან ნაყინის ჯამის დროს რაღაცა წიგნი რომელიც გასაყიდია და ასე ვთქვათ მომხმარებელმა შეიძლება თვითონ არ შეიძლება ვიღაცა სხვამ შეიძლება დაზიანებული წიგნი არ უნდა დაზიანდეს. ამიტომ ნუ ვაფრთხილებთ რომ მაქსიმალურად ფრთხილად, მაგრამ რა თქმა უნდა შეუძლიათ ნებისმიერ წიგნი აიღონ და წაიკითხონ. ბავშვთა ცენტრზე არაფერი გვითქვამს, რაღაც ახალ დეტალებს ამატებთ, ანუ ეს არ იქნება მხოლოდ გასართობი ცენტრი, აქ ინტელექტუალურად დაისვენებენ ბავშვები, ასე ვთქვათ. ანუ მშობელი ჩაგაბარებთ ბავშვს, რა ხდება შემდეგ? ბავშვთა ცენტრი, რომელიც როგორც ახსენეთ, მოგვიანებით გაიხსნება. მართალი ხართ, ანუ ეს არ იქნება ჩვეულებრივი უბრალოდ ფიზიკურ გართობაზე ორიენტირებული ცენტრი, თუმცა ეს ამასაც გულისხმობს. იმდენად რამდენადაც ბიბლუსი ორიენტირებული, ასე ვთქვათ, წიგნიერების დონის ამაღლებაზე და ზოგადად წიგნთან ახლოს მიიყვანოს უფრო ადამიანები, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ჩვენი მისია გამოიხატება იმაშიც, რომ ბავშვებს პატარაობიდანვე შევაყვაროთ და ასე ვთქვათ, ახლოს მივიყვანოთ წიგნებთან. ამიტომაც ჩვენი ბავშვთა გასართობი ცენტრი იქნება უფრო შემოქმედებით ინტელექტუალურ მიმართულებაზე ორიენტირებული. ჩვენ გვყოლება პროფესიონალი, ასე ვთქვათ, პედაგოგები და ბავშვთა ფსიქოლოგები, ასევე ანიმატორები, რომლებიც ჯგუფურად თუ ინდივიდუალურად, ანუ ბავშვებს სახალისო რეჟიმში, ასე ვთქვათ, შეასწავლიან ხატვას, ზერწვას, რაღაცა სხვადასხვა პროგრამები იქნება, მაგალითად ფერადი ფურცლების რაღაცების გაკეთება, ზღაპრების კითხვა ბავშვების მონაწილეობით, ამ ზღაპრების გაცოცხლება სცენაზე და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ეს იყოს სივრცე, სადაც ბავშვი თვითონ მოუნდება წასვლა და ნუ თავისთავად მშობელიც გამოყოფილი იქნება იმით, რომ ბავშვი უბრალოდ რაღაცა პირაზე არ გადადის, არამედ რაღაცა საინტერესოს აკეთებს. აქტიობით არის დაგავალ. გარდა ამისა, მშობლებისთვის საინტერესო არის ის, რომ იქ აუცილებლად იქნება კაფე, სადაც მშობლები დასახლდებიან და დაუშვათ დაუდებიან ბავშვებს და თუ კიდე უშვათ ისინი მეორე სართულზე, ანუ ძირითად სართულზე ავლენ, იქნება ონლაინ რეჟიმში, ასე ვთქვათ, ჩართული ვიდეო კონტროლი, მონიტორინგი. ჩიგუსტაში ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, ელექტრონული მენიუები პადების საშუალებით, ანუ ელექტრონულად შეგვიძლია შეუკვეთო პროდუქტი და ამ პადებში იქნება ჩამონტაჟებული, ასე ვთქვათ, ონლაინ კონტროლი, ასე ვთქვათ, რომ რა ხდება ქვემოთ და რა, კი ბატონო. ანუ ყველაფერია გათვალისწინებული ამ სივრცეში. მთავარია ყველა თქვენგანმა იპოვოთ თქვენი სივრცე. მოდი კიდევ ერთხელ დავაკონკრეტოთ, საათ და რომელ საათებში შეუძლიათ თანაც ბიბლუსი გალერის სტუმრებს ესტუმრონ ამ სივრცეს. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ მისამართი არის ჭავჭავაძის 7 ნომერი ვაკეში და ბიბლუსი გალერი მუშაობს ყოველ დღე დილის 9-დან საღამოს 11 საათამდე. ყველა მისი განყოფილება და ყველა კი არის დილის 9-დან 11 საათამდე. ძალიან დიდი პროექტია და დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა ამისთვის მუშაობა, ის სარემონტო სამუშაოები, მერე დალაგება. ეს არის ძალიან ლამაზი სივრცე, რომელშიც რა ვიცი, მხოლოდ დასათვალიერებლადაც კი იღირს შეხლა ნამდვილად. რამდენი წელი მუშაობდა ბიბლუსი ამ პროექტზე? ალბათ გაგიკვირდება თუ გეტყვით, რომ
წელი არ მუშაობდა ამ პროექტზე. ანუ პროექტის იდეა გაჩნდა დაახლოებით ალბათ 1 წლის წინ, რომელიც ნუ ასე ვთქვათ, ესე მუშავდებოდა თეორიულად ჩვენს თავებში, იმიტომ რომ ნუ ყველა ვინც ვართ და ხართ ნამყოფი ევროპაში, ყველა მოვხვედრე ვართ ესე სივრცეში. და ნუ მithumetes წიგნებთან მუშაობ და ყოველ ფიქრობთ, რომ აი საიდანაც ჩამოვდივართ ვილნევები და რომ აი აი ის ნახე, აქ ეს ნახე და რაღაცა გა ველოსიპედის გამოგონება არ დაგჭირვებიათ, ანუ გაჩნდა ეს საქართველოსთვის არის ახალი, თუმცა ეს არ არის ახალი ფორმატი მსოფლიოსთვის. ამიტომაც ნუ რაღაცა ყოლა ვაგროვებდით, როგორც ჩანს შინაგანად ჩვენ თავში ამ ინფორმაციას, რომ აი რაღაცა ესეთი შტრიხები ჰქონდა გათვალისწინებული. მუშაობა პროექტზე დაიწყეთ პრინციპში ზაფხულში და ნუ აი ესეთი რაღაცა საოცარი რეჟიმით ნახევარწელიწადის არა ფაქტობრივად სამ თვეში გაკეთდა ის, რასაც თქვენ ნახულობთ, თუმცა მე მინდა თამამად აღვნიშნო, რომ ეს იყო აბსოლუტურად სრული სტაფის 24 საათიან მუშაობის შედეგი და ნამდვილად სიამაყით აღვნიშნავ იმას, რომ ყველა ჩვენგანმა მთელი სული და გული ჩადო იმაში, რომ ეს გამოსულიყო ისეთი, როგორიც დღეს არის. და ეს არ ვიცი, მე ხანდახან ვადარებ ხოლმე, რაღაცა შვილივით არის თქო, იმიტომ რომ ნუ აი როცა მოდიან სტუმრები და აღნიშნავენ, რომ მე რა მაგარია, მგონია რომ შულს რო გიქებენ ისეთი შეგრძნება მაქვს დაახლოებით და არა მარტო მე, ანუ ყოველას აბსოლუტურად რაღაცა ძალიან ისეთი გარემო ისეთი, როგორიც ჩვენ მოგწონს პირველ რიგში და აი მაგის გამიძა რა სწორე მიიღე საბოლოო პროდუქტი ისეთი, რომელიც მოგწონთ. გვინდოდა რომ ყოფილიყო და ნუ გავთვალეთ ასე ვთქვათ მომხმარებლებზე, რომელიც აი როგორია მომხმარებლების რეაქცია ხა უკვე დაიწყო მოსვლა ვთქვათ მყიდველებმა, როგორ გამოხატავენ თავიანთ ემოციას, მოსწონთ არ მოსწონთ, რა მრჩევებს გაძლევენ, შენიშნებს? იცით რა, შენიშნები ჯერჯერობით არ მეგვიღია, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველაფერი იდეალურად არის. რა თქმა უნდა, არის რაღაც შტრიხები, რომელიც ნელ-ნელა, ან ვთქვათ მუშაობის პროცესში ეს ჩვენთვისაც ახალია, ამ ხელა სივრცე და ასე ვთქვათ სხვა ტიპის სივრცეზეა საუბარი. აქამდე თუ ქონდა დავუშვათ რაღაცა მაქსიმუმ 100 კვადრატული მაღაზიები, ახლა ეს არის 1000 კვადრატულ მეტრზე განთავსებული გალერი და ნუ ბუნებრივია რაღაც ლაფსუსები იქნება, რომელიც ნუ ჩვენ უფრო კარგად ვიცით, ვიდრე დავუშვათ ამას უცხო თვალი და მომხმარებელი ამჩნევს, მაგრამ ნუ ბუნებრივია ამაზე ლაფსელდება მუშა. ისაა შეგაცვეთნება, აი შენიშნების იმაზე გამახსენდეს არ გეხებათ, მაგრამ რაღაც აი სურვილების კუთხე რო იყოს რაღაცა წიგნი, კარგია რომ დავუშვათ მომხმარებლის დავუშვათ აზრი იყოს, მაგრამ გათვალისწინებ არის ხოლმე ხა თქვენს ყოველ შემთხვევაში არ ვიძახი, მაგრამ სადღაც რაღაც ციფრზე შედიხარ, რაღაცა გინდა რა, აი რაღაცა ატყობო ხო, აი რაღაცა აი გაკლია რა, რაღაცა შეიძლება იმასაც ძალიან მარტივია მის მოგვარება, მაგრამ რაღაცა აი გადაიქცეს რა, აი ნამდვილად მე ფიქრობდი ხარ რომ ლაპარაკობდი რომ მომხმარებლის რჩევა თქო, შეიძლება სადღაც მართლა დაფიქსირდეს ეს ფაქტი, სრულები არ დამოკიდებულება რაც იქნება ალბათ უფრო იქ მერე სიმწეში აი მომხმარებლის რჩევა მე ვიღეთ. გავითვალისწინებთ ნამდვილად მშვენიერი იდეა და ნუ გეტყვით, არ ვიცი, ძალიან მიხარია ხოლმე ამას რომ ამბობ, თითქმის ყველა აღნიშნავს იმას, რომ ეს არის ზუსტად ის სივრცე, რომელიც მათ აკლდათ თბილისში და ყველას ხარია, რომ ეხლა არის ესეთი ადგილი, სადაც მივლენ და ასე ვთქვათ მეგობრებთან იქნება თუ ლანჩზე გავლენ და ასე შემდეგ, შეძლებენ მთელი დღის განმავლობაში იყვნენ ბიბლუს გალერიში. ძალიან დიდი მადლობა თათას. თათა დგებუაძე ბიბლუსის მარკეტინგის მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი, ასე რომ ვისაც გინდა და ვისაც გააკლდათ სივრცე, რომელიც ბევრი რამ არის ერთად გაერთიანებული, სამკითხველო, კაფე, ძალიან დიდი წიგნების არჩევანი, ბიბლუს გალერი შეგიძლიათ ესტუმროთ ვაკეში ჭავჭავაძის 7 ნომერში დილის 9-დან 11 საათამდე. დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს. ახლა ჩვენთან მუსიკა